წელი. Рагая. Рагая. Килосаут, ახალ წელს გისურვებთ თქვენი შოუ არ დამთავრდეს. გისურვებთ რომ უსტოველი ნორმალურად განათეს. აბა მრავალ ახალ წელს, აბა მრავალ ახალ წელს. ახალ წელს ველგან თოვს, ვერ ადაბერვე ხსენს თეთრფონს. ან ძრიმა, ან კარი, ან სასე ხუბელი დებს. სურვილებს, ბევრს ჩატი პიქრებს. დღეს ბავშვებს, ჩვენს მეტი გვებალებამ. შობლებს, ან ფობლისთან ებს. Hey, Ali. Après oui toi la ho. Oh oh oh. Da ina sore toi la. Es twenty show. Après oui toi la ho. Oh oh oh. Da ina sore toi la. Es twenty show. What's up, what's up? Choba akhate. Ვერ შევილები დაგიგონდა საჩება ჩეთუსნელი და საჯერებას დელია დღეს ახალს მოგილოცა შეკეთილი ფერია დროსაჯერეს ფერია აბადელი დელია სადაც მოხალგელია ყველაფერზე ფერია უსტაბაზე ტაბიზეზე ქიაჩონზე კანდელანზე კოსტაბაზე დოლიზეზე გაგარიზე ჰო ვიღებია ხოლმე ბაბუა გიტინო ყველა სურვილი გისურა პროცუნი მალე წასულ ჩაბარდეს ყველაფერი გამაკეთო ქიმისთვის ო მე თავი ცეხო ჩიკი ბამ ბამ ჩიკი ბამ ბამ ვოცა ფილოცა ჩობა Ori atas to. Ai, ara, skaya, kaya. Ori atas to. Ai, ara.